სამგორის ქცანისის და ნაძალადევის რაიონები დღეს ქრისტიან-დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატებმა რამდენიმე შეხვედრა გამართეს საკუთარ ამორჩევლებთან. ყველა კანდიდატმა მოსახლეობასთან საუბრისას პარტიის პროგრამის ის ნაწილი წარადგინა, რომელიც კონკრეტულ რაიონში ყველაზე აქტუალურია. ქრისტიან-დემოკრატების სამგორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მაგდა ანიკაშვილი სამგორის რაიონში საბავშვო ბაღის ყოფილ შენობაში სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე ერთ-ერთ მრავალშვილიან ოჯახს ესტუმრა. მან გორდენაძეებს საარჩევნო პროგრამის ის ნაწილი გააცნო, რომელიც ასეთი კატეგორიის მოსახლეობის პრობლემების მოგვარებას ითვალისწინებს. ანიკაშვილი ადგილობრივებსაც შეხვდა. ქრისტიან-დემოკრატები ვაყენებთ საკითხს, რომ ყველა მრავალშვილიანი ოჯახი დაუყოვნებლივ უნდა უზრუნველყოს სახელმწიფო ღირსეული ნორმალური საცხოვრებელი ფართით, რომ სადაც ბავშვები შეძლებენ ნორმალურ პირობებში ცხოვრებას, განათლების მიღებას, გარკვეული სამედიცინო სერვისების მიღებას. ავარიული შენობების პრობლემას განიხილავდა დღეს ქრისტიან-დემოკრატების კრწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. გაბუნია ხელისუფლებისგან ავარიული სახლების აღდგენა წინააღმდეგ შემთხვევაში კი ბინების მფლობელებისთვის კომპენსაციების გადაცემა მოითხოვა. კრწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ეს განცხადება ერთ-ერთ ავარიულ შენობასთან გააკეთა და რამდენიმე დაზიანებული შენობის ფოტოც წარადგინა. მე პირადად ასაგაბულია მოვითხოვ ხელისუფლებისაგან, რომ პურის მოედნის ლესელიძის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე, აქ ტელეგრაფის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე იმ ათობით სახლში, რომელიც აქ ჩვენ გამოფინეთ სურათების სახით, მათ მცხოვრებებთან, მათ ფლობელებთან ხელისუფლებამ დაიწყოს მოლაპარაკებები, რომ შესთავაზოს გონიურული ოდენობით საბაზრო ღირებულებებთან შესაბამისი თანხა კომპენსაციის სახით და სახლები, რომელიც ექვემდებარება აღდგენას, დაიწყოს ამ სახლების რეაბილიტაცია. პარტიის პროგრამას აცნობდა დღეს ბიბილაშვილების ოჯახს ნაძალადევის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ჯაბა სამუში. ეს განმარტებით ოჯახ სოციალურად დაუცველი სტატუსი გაუქმეს, რადგან ერთ-ერთი წევრი სხვა ქვეყნის მოქალაქია. მე ჯავა სამუშია დე პირობას რომ ვიქნები დამცველი თითოეული აი ამ ადამიანისა, თითოეული ამ მსგავსი ოჯახების, რომ სახელმწიფომ და ბიუროკრატიამ ეს ადამიანები არ დაჩაგროს და ყველა შემთხვევაში ის რაც ამ ადამიანებს ეკუთვნით მიიღონ. ქრისტიან-დემოკრატები წინასაარჩევნო პროგრამის მოსახლეობისთვის გაცნობას განაგრძობენ. ისინი ამ მრჩევლებს რეგიონებში შეხვდებიან.